ვფიქრობ, რომ პატარა კაცი ხარ გრძელი ენითა და დიდი ეგოთი. და წესით უნდა გრცხვენოდეს. თუ გგონია, რომ იმაზე მეტი ხარ, ვიდრე ჭუჭყის ლაქა კასიუს კლეის მანქანაზე. ძმაო, მე კი არა, შენ გაქვს გრძელი ენა და სიამოვნებით დაგიმოკლებ, განსაკუთრებით ჩემი მეგობრების წინაშე. მაგრამ ჩემს ხელებს სასიკვდილო იარაღს ეძახიან. ეს ნიშნავს, რომ თუ ვიჩხუბებთ, შეიძლება შემთხვევით შემომაკვდე და ციხეში ჩამსვამენ. თუ ვინმე შემთხვევით შემოაკვდა, ციხეში სვამენ. ამას უნებლიე მკვლელობა ჰქვია. და ამ რაღაც სასიკვდილო იარაღზე ბოდვა უბრალოდ თავის გამართლებაა, იმიტომ რომ რეალურად არასოდეს გიჩხუბია. კარგი. მეგობრულ პაექრობაზე რა სიტყვი? სახეში დარტყმას არ ვართ. სამიდან ორს ვინც მოიგებს, ვინც პირველი დააგდებს მიწაზე. ერთმანეთს არაფერს ვადგენთ. მთავარია, პირველი ვისი ტრაკე აღმოჩნდება მიწაზე. მშვენიერი აზრია, კეიტო. ბრუს, ის ტიპი ამ ამბავში ცნობილია. ის ტიპი? რითი? თავისი ცოლი მოკლა და შერჩა. ამ ტიპმა? ხო, მაგ ტიპმა.